საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებით გამოწვეული პრობლემის დაძლევის და შესაბამისად დევნილების საკითხის მოგვარების შესახებ კი ფრანგულ გამოცემასთან რეინტეგრაციის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი საუბრობს. ლემონდი თემური იაკობაშვილის წერილს აქვეყნებს. იაკობაშვილი განმარტავს, რომ კონფლიქტურ რეგიონებში ჰუმანიტარული კრიზისი მას შემდეგ დაიწყო, რაც 2 წლის წინ რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის რეგიონებში საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ აღიარებული საქართველოს საზღვრები გადალახეს და კიდევ უფრო ღრმად შემოიჭრნენ ქვეყნის ტერიტორიაზე. მინისტრი აღნიშნავს, რომ ოკუპაცია ამ დრომდე გრძელდება, თუმცა ამავდროულად ომიდან 2 წლის შემდეგ საქართველოს მთავრობას ქვეყნის აღდგენის ეკონომიკისა და დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების საქმეში უზარმაზარი პროგრესი აქვს. ჩვენ დავიწყეთ ძალიან თამამი გეგმის მომზადება სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ქართულ დემოკრატიაში რეინტეგრაციისათვის, მიუხედავად რუსეთის გეგმებისა, რომელმაც შესაძლოა სამუდამოდ გადაწყვიტა საქართველოს ტერიტორიების უკანონო ოკუპაცია. ამბობს იაკობაშვილი. ლემონდის პუბლიკაციაში საუბარია საქართველოს მთავრობის სტრატეგიაზეც, რომელიც სადემარკაციო ხაზის ორივე მხარეს მცხოვრებ მოქალაქეთა შორის სოციალური და ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას ითვალისწინებს. იაკობაშვილის ინფორმაციით კი უახლოეს მომავალში აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, ასევე საქართველოს მიმდებარე ტერიტორიაზე ბიზნესის ხელშეწყობის სააგენტო შეიქმნება. Თბილისის საქალაქო სასამართლო თამარ ნემსიწვერიძის საქმეს განიხილავს. ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის დირექტორს ბრალი გამოძიებამ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლით დასდო. აღნიშნული ბრალდება სამსახურებრივ გულგრილობას გულისხმობს და დამტკიცების შემთხვევაში სამწლიანი პატიმრობით ისჯება. ნემსიწვერიძე დუმილის უფლებას ამ დრომდე იყენებს. ისტორიული მნიშვნელობის წიგნების გატაცებაში ეჭვმიტანილი სამეპირი პოლიციამ 13 აგვისტოს დააკავა. თამარ ნემსიწვერიძის გარდა დაკავებულია კიდევ ორი ბიბლიოთეკის ყოფილი კომენდანტი თამაზ ნიკოლაიშვილი და ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრი წარსულში ქრთამის აღებისათვის ნასამართლები მფრინავთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი. ნემსიწვერიძის ბინაში სამართალდამცველებმა ჩხრეკისას ეროვნული ბიბლიოთეკის შტამპით აღნიშნული 92 დასახელების წიგნი აღმოაჩინეს. მე-18 და მე-19 საუკუნის ისტორიული მნიშვნელობის გადაცებული გამოცემები უკრაინის სახელმწიფო ისტორიულ ბიბლიოთეკაში შენაპოვნი. მათი დაბრუნებისათვის მოლაპარაკებები ამ დრომდე მიმდინარეობს. Он тамарс бралдеба არ წარდგენია საზოგადოების ცნობილ ეგრეთ წოდებულ კიურ წიგნებთან დაკავშირებით. მას ბრალი წარდგენა მხოლოდ მისი საცხოვრებელი ბინის პირადი ჩხრეკის დროს ამოღებულ წიგნებზე. შესაბამისად ძირითად ბრალდებასთან მას კავშირი არ აქვს ამ საყოველთაო ცნობებთან დაკავშირებით. რაც შეეხება მეორე ბრალდებას, იგი მოცემულ ეტაპზე ბინის უფლებას იყენებს. მე მას ვერ დაუღალავ უფლებაზე შესაბამისად ვერანაირ კონკრეტულ კომენტარს ვერ გავაკეთებ მე აი წარგენ ბრალდებასთან დაკავშირებით. 15 აგვისტოდან წლის ბოლომდე რუსული მარცვლეულის ექსპორტი იკრძალება. პრემიერ-მინისტრის ვლადიმერ პუტინის განკარგულებით მსოფლიო ბანკი მარცვლეულის ექსპორტიორ ქვეყნებს მოუწოდებს, რომ მარცვლეულის გატანაზე შეზღუდვა არ დააწესოს. ანგეტო როიტერის ცნობით ამის შესახებ მსოფლიო ბანკის მმართველმა განაცხადა. მისი თქმით, ხორბლის ემბარგომ შესაძლოა სურსათის ბაზარზე გლობალური კრიზისი გამოიწვიოს და ეს უპირველესად ღარიბ ქვეყნებს შეეხება. მსოფლიო ბანკი ექსპორტიორ ქვეყნებს სთხოვს რუსეთის მაგალითს არ მიბაძონ. გადაწყვეტილება რუსეთის პრემიერმა 5 აგვისტოს გაახმოვანა. ბულგარელთა შორის საუკეთესო ვიდენოვი იყო. ამ გამარჯვებით საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ მატჩში მოიგო და ევროპის პირველობაზე მოხვედრის შანსები მოიმატა. მომავალ ტურში საქართველოს ნაკრები ლოძში პოლონეთის ეროვნულ ნაკრებს დაუპირისპირდება. ამერიკელი სამხედროების საკუთარ სახლებს უბრუნდებიან ბარაკ ობამამ ხანგრძლივს სადავო თემას წერტილი დაუსვა. 1 წლის წინ მიღებული გადაწყვეტილება სრულად 2011 წლისათვის შესრულდება. ამერიკელი ჯარისკაცები ბაღდადიდან სამშობლოში ბრუნდებიან. სამხედროებმა ერახში ერთწლიანი მისია შეასრულეს. 1 წლის წინ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ ბრძანა, რომ 50,000 ჯარისკაცი, რომელიც ერახში იბრძოდა 2010 წლის 31 აგვისტოსთვის, სამშობლოში უნდა დაბრუნებულიყო. მართლაც მას შემდეგ, რაც მისია წარმატებით შეასრულეს, ჯარისკაცები სამშობლოში ბრუნდებიან. კვირის განმავლობაში 4000 ჯარისკაცი ერაყიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში მიფრინავს. 2011 წლის ბოლოსთვის ერახში არც ერთი ამერიკელი ჯარისკაცი აღარ იქნება. No, we're going home.
ჩვენ სამშობლოში ვბრუნდებით, მალე ჩვენი ოჯახის წევრებს, ახლობლებს, მეგობრებს ნახავთ. ერთი სული მაქვს, როდის დავბრუნდები სახლში. Seuli Japonis koloniuri თვითმმართველობისაგან გათავისუფლების 65 წლის თავსაღნიშნავ საზეიმო ღონისძიებები დედაქალაქის მთავარი მოედნიდან დაიწყო. სიტყვით გამოსვლისას სამხრეთ კორეის პრეზიდენტმა ჩრდილოეთ კორეას სამხრეთთან კარგი ურთიერთობების შენარჩუნებისაკენ მოუწოდა. ორ კორეას შორის ურთიერთობები რამდენიმე წლის წინ დაიძაბა მას შემდეგ, რაც სამხრეთ კორეამ ჩრდილოეთი მისი სამხედრო გემის ჩაძირვაში დაადანაშაულა. მიღენებული ზარალისათვის კი რამდენიმე დღით ადრე იაპონიის ხელისუფლებამ კორეას ბოდიში ოფიციალურად მოუხადა და მომხდარის გამო გულწრფელი სინანული გამოთქვა. იაპონიაში კი მეორე მსოფლიო ომის დროს ქვეყნის კაპიტულაციის 65 წლის თავთან დაკავშირებით ვეტერანები შეიკრებდნენ მათ ომში დაღუპული მეგობრებისა და თანამებრძოლების ხსოვნას პატივი მიაგეს. ვეტერანები ტოკიოს ერთ-ერთ ტაძარში შეიკრებდნენ და ომში გარდასულ და სულებისათვის ილოცეს. ცერემონიას იაპონიის პრემიერ-მინისტრი და იაპონიის იმპერატორი აკიჰიტო მეუღლესთან ერთად ესწრებოდნენ. 15 აგვისტო გამორჩეული თარიღია ინდოეთშიც ქვეყანა დამოუკიდებლობის 62 წლის თავს ზეიმობს. 15 აგვისტო 1947 წლიდან განსაკუთრებულად აღინიშნება. ყოველ წელს ინდოეთში დღესასწაულ სეპარატისტების ქმედებები აუფერულებდა, თუმცა წელს ღონისძიებები მშვიდ ვითარებაში ჩატარდა. რეგიონში ქვეყნის უსაფრთხოების სამსახურის რამდენიმე რაზმი კონტროლირებდა ბოლო ორი თვის განმავლობაში პოლიციასა და მოსახლეობას შორის შეტაკებას ქაშმირში 57 ადამიანი ემსხვერპლა. ქვეყნის დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნაზე კი პაკისტანის მთავრობამ უარი განაცხადა. მიზეზი ქვეყანაში სტიქიური უბედურებით გამოწვეული კრიზისია. კრიზისის გამო პაკისტანის სამხრეთ პანჯაბის რაიონის წყალდიდობისაგან დაზარალებულმა მოსახლეობამ ჰუმანიტარული დახმარება მიიღო. გაერო პაკისტანს დახმარების სახით 460 მილიონი დოლარის ოდენობის თანხას მიეწვის, თუმცა ორგანიზაციის განცხადებით ქვეყანას ნორმალური ცხოვრების აღსადგენად მილიარდობით დოლარი დასჭირდება. პაკისტანის სამხრეთ პანჯაბის რაიონის წყალდიდობისგან დაზარალებულმა მოსახლეობამ ჰუმანიტარული დახმარება მიიღო. გაერო პაკისტანს დახმარების სახით 460 მილიონ დოლარის ოდენობის თანხას მიაწოდებს, თუმცა ორგანიზაციის განცხადებით ქვეყანას ნორმალური ცხოვრების აღსადგენად მილიარდობით დოლარი დასჭირდება. სტიქიური უბედურებების შედეგად შექმნილი კრიზისის გამო პაკისტანის მთავრობამ ქვეყნის დამოუკიდებლობის დღის აღნიშნაზე უარი თქვა. წყალდიდობის შედეგად პაკისტანში 1500 ადამიანი დაიღუპა. ჩემი შვილი წყალში დაიხრჩო. მას 5 შვილი ყავდა. ჩვენ ყველაფერი დავკარგეთ. ახლა მის შვილებს მე უნდა მივხედო, მაგრამ არ ვიცი ამას როგორ შევძლებ. ბავშვებს არც საკვები და არც ტანსაცმელია. სტიქიური უბედურება პაკისტანში ივლისში კოკისპირული წვიმების შედეგად დაიწყო. წყალდიდობა მათასობით საცხოვრებელი სახლი გაანადგურა. გაეროს მონაცემებით სტიქიის შედეგად სულ 14 მილიონი ადამიანი დაზარალდა.